ახალციხის ფსიქო, ფიზიკური სარეაბილიტაციო ცენტრი გთავაზობ, ფიტნეს მომსახურება, აერობიკა, ხერხემლის და სახსრების პათოლოგიების კლასიკური და აღმოსავლური მედიცინით მკურნალობა. გვეწვიეთ ახალციხე, რუსთაველის 49. მერც სამარას ვართ, რომ წვიმა მოვიდეს და მოვწყოთ. Да, и сашвалу картофели, но мне совсем дарчи. Агар гаиздеба. Сопел грелში ასე მეტი ოჯახი 2000 წელია მოსავალ წვიმის იმედად თესავს. Сопელს არც მდინარე ესაზღვრება და აქ არც წყალსაკაჩებია. Сафуйта მოიშალა ის წყალსაკაჩი და აბა რაშოები მიწამის. ის არაფერი ღვთის ანაბარა ვართ. Თუ მოვიდა წვიმა და კარგი პირობებია, მოვა მოსავალი თუ არა, არ მოვა არ იქნება და ასე. ღრელში წვიმას, ჭაჭარაკში კი ნაკვეთების მოსარწყავად საკუთარ რიქსელიან. აქ წყალიცაა და წყალსაკაჩებიც დასვენების გარეშე მუშაობს. თუმცა კარტოფილი მაინც ხმება. აი წუთშის თუ არ მოიწვა ამ კვირაში, ჩათვალე რომ მოსავალი ტყუილა იწვალა ხალხმა და გლეხობა, რა აზრი არ აქვს. ის არო პარიატკამოზა აქ. იმის გამო რომ წყლის განაწილებისას ეგრეთ წოდებულ პარიატკას ვერ ამყარებენ, თანასოფლელები ერთმანეთს ხშირად უპირისპირდებიან. ჭაჭარაკში კარტოფილი ახალციხის დეპუტატსაც მოჰყავს. ჯიმშერ გოგოლაური ასეთი ხელ თუ ბარჩართული შეტაკების მომწრე არაერთხელ ყოფილა. უშინ მე თვითონ შევესარი. შუადღის მერე მოსახლეო ერთმანეთკენ აღარ დახოცე სლაპატკებით. უცნაურია, მაგრამ ჭაჭარაკში სარწყავის პრობლემაზე ყველა პასუხისმგებელ პირს თავისი არგუმენტირებული და განსხვავებული ვერსია აქვს. დინარე ურაველი არის ასეთი არასტაბილური მდინარე. რამდენი იწვიმებს უცებად იდება, რამდენი გვალვები წავა, სტრაფად იწყებს კლებას. მელიორაციის უფროსი ჯემალ გიორგაძე შექმნილ ვითარებაში პრობლემას საერთოდ ვერ ხედავს. სულიად საკმარისია რომ იმუშაოს ამ ჩვენმა საკაჩო და მიეწოდოს ხალხი. არ არის პრობლემა, დღეს პრობლემა არ არის. აი ამითა დაკავშირებით არის ყველა პრობლემა. შეიძლება რომ სიცხე იყოს, აი სერიოზულად რომ წხელად. და მას შეიძლება წყლის დონემ დაიწიოს. როცა დააკდება ჩვენ მოუმატებთ. ეს პრობლემა არ არის. დააკდება მოუმატებთ, დააკდებათ მოუმატებთ. მის თანამშრომელს უფროსისგან განსხვავებული ხედვა აქვს. ეს წყალსაკაჩი რომ მუშაობს კეით არჩი, წყალი არ მიდის. აი იქიდან დაიწყო ეს ყველაფერი. იქ პროსტე წყლის დამადება არის საჯირო. როიძახიან სხვანაირად უნდა გაგეთდეს, ბეტონი უნდა ჩაისხას, ეგ მართალია, ეგ უნდა ჩაისხას. ადგილობრივი ხელისუფლება სათავე ნაგებობაზე ბეტონსამაგრის გაკეთებას არ გეგმავს. აცხადებენ, რომ აქ ასეთ ჯებირს წყალი ანგრევს და ხელახლა გაკეთებას აზრი არ აქვს. და საერთოდაც, ჭაჭარაკში არსებულ ნაკვეთებს ბოლომდე მოსარწყავად წყალი არასდროს ეყოფა. პრობლემა გადაწყვეტილია. წყალი არის, მიდის ბუნებრივად არხებს ბუნებრივ არხებში, ასევე იკვება საწვიმის სადგურის შეოფერხებლად. თერმიტრის განმავლობაში ღამებით მუშაობს, ღამის საათებში ბუნებრივში მეწოდება წყალი მუდმივად. მარტინენკოს სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის უფროსი გურამ ჯინჭოლაძე არეთანხმება. იგი პრობლემას იმ სახელმწიფო სტრუქტურების მიდგომაში ხედავს, რომლებსაც მელიორაციის საკითხებზე ზრუნვა ევალებათ. ყველა სამსახურში სადგურები არის მოძველებული. ძალიან მოძველებული, ძალიან ძველი ნასესა მოტორები დგას, პომპები ძალიან ძველი დგას და წინასწარ უნდა მოხდეს ამ ყველაფრის გავლა რა და რატომღაც ასე ხდება ყოველთვის რომ სახელმწიფო სტრუქტურები ცოტა მოუქნელები არიან რა. მუნიციპალიტეტის გამგეობაში კი აცხადებენ რომ რწყვის სეზონთან დაკავშირებით მზადება ადრევე დაიწყეს. წყობში მოიყვანეს მოქმედი წყალსაკაჩები და ორ სოფელში ახლებიც დაამონტაჟეს. თუმცა როგორც ღრელში, თუ ისევე გახმება მოსავალი იმ სოფლებში, სადაც წყალსაკაჩებია, გამგეობას ალბათ მომავალი წლისთვის ნაირფერი მიდგომების გადახედვა და ერთ პოზიციაზე ჩამოყალიბება მოუწევს. ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ. სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ